საქართველო იღებს ვალდებულებას ქვეყნის მოქალაქეობის მსურველებს ქართული ენის შესწავლაში დაეხმაროს. შესაბამისი ნორმა სახელმწიფო ენის შესახებ კანონშია ჩადებული. საქართველოს მეცნიერთა აკადემიის მიერ მომზადებული კანონის ინიცირება პარლამენტის განათლების და მეცნიერების კომიტეტმა 25 წლის შემდეგ მოახდინა. რას ითვალისწინებს ახალი კანონ პროექტი და კიდევ რა ვალდებულებებს აიღებს ქვეყანა დოკუმენტის ძალაში შესვლის შემთხვევაში? თამარ კიკნაძე კი ამბობთ. 25 წლიანი მცდელობის შემდეგ საქართველოს პარლამენტმა სახელმწიფო ენის შესახებ კანონის ინიცირება მოახდინა. ახალმა კანონმა ქვეყანაში ენის სტატუსი უნდა განსაზღვროს და მისი დაცვის გარანტიები შექმნას. კანონმა ასევე ქართული ენის ნორმები უნდა დაარეგულიროს განათლების, მასმედიის, მეცნიერების, საერთაშორისო ურთიერთობების სფეროებში გარე რეკლამების განთავსებისას. კანონი არის სახელმწიფო ენის ფუნქციონირების საკითხები სხვადასხვა ოფიციალურ საქმიან სფეროში. განათლების სფეროში, მასმედიის სფეროში, მეცნიერების სფეროში, საერთაშორისო ურთიერთობების სფეროში და ასე შემდეგ. გავიშვათ სავაჭრო ურთიერთობები, კავშირი ურთიერთობები. როგორ უნდა გაფორმდეს ხელშეკრულება, რომელ ენაზე უნდა იყოს? უნდა იყოს თუ არა ორივე ენაზე? რომელი უნდა იყოს პირველი და რომელი უნდა იყოს მეორე? რა უფლებები აქვს თითოეულ მათგანს? როგორ უნდა იყოს წარწერა დაწესებულებაზე, რომელიც არის განთავსებული? ენის დასაცავად ახალი კანონმდებლობის შემოღების შემთხვევაში ორი ინსტიტუცია შეიქმნება: საზოგადოებრივი ორგანიზაცია ენის სახელმწიფო კომისია, რომელიც თანამედროვე სალიტერატურო ენის ნორმებს დაადგენს, და ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირი ენის სახელმწიფო პალატა, რომელიც მონიტორინგს განახორციელებს და ქართული ენის პოპულარიზაციაზე იზრუნებს. ადმინისტრაციული სადამსჯელო ღონისძიების ნაცვლად პრიორიტეტული საგანმანათლებლო ფუნქციის გაძლიერება გახდება. მთავარი აქცენტი გადატანილია საგანმანათლებლო ფუნქციაზე და იმაზე, რომ შეიქმნას ორგანო, რომელიც მონიტორინგს გაუწევს, თუ რამდენად არის დაცული ქართული სალიტერატურო ენის ნორმები და მისცემს რეკომენდაციებს ამ კუთხით გარკვეულ ჯგუფებს და გააკეთებს ყველაფერი ამის პროპაგანდას. და რაც შეეხება სადამსჯელო ნაწილს, სანქციები არის შემცირებული მინიმუმამდე, ფაქტობრივად ის ატარებს თითქმის მორალურ ხასიათს და გარდა ამისა მხოლოდ იურიდიული პირებისათვის. ადგილობრივი უმცირესობების ენაზე სკოლები არსებობს, სახელმწიფო სკოლები არსებობს, მაგრამ ვეღარ იპირებს ვერ უქმნით, რომ სახელმწიფო ენის ფლობა შეძლონ ეს ბავშვები იქნებიან სკოლიდან, თუ დიდები იქნებიან, არა? ახლა აი ამ კანონის საფუძველზე ჩვენ გარკვეული პროგრამები უნდა განვახორციელოთ იმისათვის, რომ მათ შეძლონ, რომ დაძლიონ ის ბარიერი, რომელიც აქვს სახელმწიფო ორგანიზაციებთან ურთიერთობაში, თუნდაც კარიერულ წინსვლაში. ინიცირებული კანონპროექტი სახელმწიფო ენის სავალდებულო ცოდნას მხოლოდ საჯარო მოხელეებისათვის ითვალისწინებს, ხოლო საზოგადოების იმ ნაწილისათვის, რომელიც საქართველოს მოქალაქეა და ენას არ ფლობს, სახელმწიფომ ენის შესასწავლად პირობები უნდა შექმნას, ხოლო პირი, რომელიც საქართველოს მოქალაქეობაზე განცხადებას გააკეთებს, ვალდებული იქნება ენის მინიმალური ცოდნის დონე 60-ზე წარმოაჩინოს. ენათმეცნიერები იმედოვნებენ, რომ კანონის შემოღებით ვითარება საზღვისპირა რეგიონებში გამოსწორდება, აფხაზეთის ტერიტორიაზე კი აფხაზური ენა განმტკიცდება. დაფიქსირდა კარგახნის უკან, რომ საქართველოში არის სახელმწიფო ენა ქართული, ხოლო აფხაზეთის ტერიტორიაზე საქართველოს ენასთან ერთად სახელმწიფო ენა გახლავთ აფხაზური ენა. აუცილებელი არის ამ შემთხვევაში დაველოდოთ გამთლიანებას, ამ ხიდების აღდგენას და ამ შემდეგ. ხიდების აღდგენა ზუსტად ასეთი რამით კეთდება და მე მივესალმები რა თქმა უნდა ამას. უფრო მეტსაც გეტყვით, ჩვენც უნივერსიტეტში კარგახანია ამ საკითხს ექცევა ყურადღება აფხაზური ენის სწავლებას. სახელმწიფო ენის შესახებ კანონპროექტს თან მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების პაკეტიც ერთვის. მასობრივი ინფორმაციის საშუალებებში აუცილებლობის შემთხვევაში ნებადართული იქნება უცხოური ენის გამოყენებაც, თუმცა ეთერის არაუმეტეს 10%-ისა. ინიციატივის დამტკიცების შემთხვევაში ცვლილებები ავტომატურად შევა საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, მეწარმეთა და საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონებში. გადაცდომებისათვის ფულადი სანქციები იმოქმედებს.